ურთიერთობა გაქვთ ოთარ ფარცხალაძესთან? მაქვს კარგი, ნორმალური მეგობრული ურთიერთობა. ანუ თქვენი მეგობარიც არის გარდა იმისა, რომ ყოფილი კოლეგაა? დიახ. 2014 წლის იანვარში, როდესაც თქვენ დაინიშნეთ შესაბამის სამსახურში, საგამოძიებო ნაწილში, უпросад ამ დროს ამას წინ უძღოდა ოთარ ფარცხალაძის გადადგომა და სკანდალური განცხადება საქართველოს ყოფილი პრემიერ-მინისტრის შინაგან საქმეთა მინისტრის, რომ ის საკნიდან გაიყვანეს, უკანონოდ მას ზეწოლა განახორციელეს ოთარ ფარცხალაძემ და დიმიტრი დარბაისელმა. ჯერ გამოძიება არ დაიწყეთ 2014 წლის იანვარში თქვენს მიერ გაკეთებული მოწოდებების მიუხედავად. შემდგომ წაიშალა, არ ვიცი ის ვისი პასუხისგებლობაა, მაგრამ ფაქტია, რომ წაიშალა კიცებულები, რომელიც ამას ადასტურებდა, ბადრომა მუკა. მერე გამოძიება არ დაიწყეთ, მაგრამ სტრასბურგმა როდესაც გაამტყუნა სახელმწიფო, იზოლებული გახდით, რომ გამოძიება დაგეწყოთ და სტრასბურგმა პირდაპირ თქვა, რომ ადგილი ჰქონდა მერაბიშვილის გაყვანას ფარცხალაძის ფიგურანტობით. თქვენი გამოძიება შემდგომ დიდმა პალატამ გადაამოწმა და თქვა, რომ მაინც ჰქონდა გაყვანას ადგილი და დღემდე არ ყავთ ფიგურანტი დაზარალებულად ცნობილი. ამის შემდეგ რა შეიძლება ჩვენ ვიფიქროთ, როგორც პარლამენტის დეპუტატებმა? ამაზე მე მითითებას ვერ მოგცემთ, რა შეიძლება იფიქროთ. თქვენი შეფასების კრიტერიუმები გაქვთ და ბუნებრივი, ამაზე ვერც მე და ვერც ვერავინ მიგითითებთ, თუმცა მე რას ამასთან დაკავშირებით რაც შემიძლია განმარტო ის, რომ წარმოებული გამოძიება იქნა შეწყვეტილი კონკრეტული მტკიცებულებების, ესე რომ ვთქვათ, საქმეში არსებული მტკიცებულებების საფუძველზე, რასთან დაკავშირებით სტრასბურგმა მიიღო გადაწყვეტილება, მინისტრთა კომიტეტმა გამოაგზავნა შესაბამისი გადაწყვეტილება, ბუნებრივი ამის საფუძველზე შეწყვეტილი გამოძიება განახლდა, რომელზეც მიმდინარეობს ახლა გამოძიება. მან სხვა მიმდინარეობს. თქვენ და თქვენნაირები და თქვენი უფროს ფარცხალაძე იყო ჩვენთან, როცა ჩვენ ვიყავით ხელისუფლებაში და როცა მაგრამ მიუქარეთ, რომ დამოუკიდებელი სასამართლო არ შეხვენით ისეთ როგორც საჭირო იყო, თუმცა დღევანდელი გუნდზე განსხვავებით სერიოზული ამოცანა მიქონა სხვა, რაც არ ამართლებს ამ შეცდომას. მერე გადალაგდით აქ ამათთან და ეხლა ამათ უსწორებთ და ხვალ გაქვთ იმედი, რომ იგივე მოხდება. მე გპირდებით, რომ იგივე არის.